საკმაოდ წარმომადგენლობითი და საქმიანი შეხვედრა ჰქონდა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით, გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელობის ჩართულობით, მუნიციპალიტეტის, თვითმმართველი ქალაქის მერიის და საკრებულოს ხელმძღვანელობასთან ერთად გავიარეთ ყველაზე მტკივნეული საკითხი, რაც რუსთავისთვის დღეს არის, ეს არის ეკოლოგიური პრობლემები, რომელიც საკმაოდ ძაფრად აისახება მოსახლეობაზე. ჩვენ ჰქონდა კონკრეტულად ძირითადი მიმართულებები განსაზღვრული, რა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის, რომ უახლოეს მომავალში მოსახლეობამ იგრძნოს გარკვეულად შვება. ჩვენ გვაქვს კაცრად განსაზღვრული ერთი ესეთი მიმართულება, რომ უპირობოდ დაცული უნდა იყოს საწარმო ზონა ბუფერით გამოყოფილი დასახლებიდან და ეს უნდა იყოს მკვეთრად განსაზღვრული დადგენილი სტანდარტი, ასევეა საწარმო რეგულაციების კუთხით, თვით მონიტორინგის კუთხით გარკვეული საკანონმდებლო ინიციატივები. გვაქვს ასევე განსაზღვრული, რომ შევქმნათ მუშა ჯგუფი, ეს შეიძლება იყოს უწყებათა შორისიც, მაგრამ აქტიურად ჩართული ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება, ახალგაზრდობა, რომლებიც აბსოლუტურად საქმიანად, აბსოლუტურად სწორი მიმართულებებით არამარტო აკონტროლებენ მდგომარეობას, არამედ თვითონვე ეძებენ გადაწყვეტის გზებს და საშუალებებს, როგორ დაიძლეს ეს პრობლემა, რაც რუსთავთან დაკავშირებულია და ეკოლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებულია. იმედი მაქვს ნაყოფიერი ურთიერთობის და გეგმავთ, რომ გაზაფხულის საპარლამენტო სესიებზე ჩვენ უკვე საკანონმდებლო კუთხით გვექნება რეგულაციები მიღებული, რომ ძველ საწარმოებთან დაინერგოს უფრო ეფექტური კონტროლი და ახალთან დაკავშირებით უკვე განსაზღვრული იმისთვის, რომ ყველა რისკი ნულამდე იყოს დაცული და შესაბამისი თანამედროვე სტანდარტებით მოხდეს იმ საწარმოო სივრცეების განვითარება და ახალი ინვესტიციების მოზიდვა.